Nebolivar, ახლა ყველა თქვენს სამზარეულოში ხართ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი მისია გაქვთ მზის ჩასვლამდე შესასრულებელი. Დღეს წითელი პარასკევია, ძალიან მძიმე დღეა რელიგიური თვალსაზრისით და სარიტუალო თვალსაზრისით და ჩვენ რა თქმა უნდა დღეს არ დავარღვევთ ტრადიციას და ჩვენ სამზარეულოშიც შევღებავთ კვერცხებს. Და გამოვაცხობთ პასკასაც. და გამოვაცხობთ სწრაფ პასკას, ასე ვეძახი. ძალიან მომეწონა ეს რეცეპტი. ჩემი მეგობრის დედა აცხობს ხოლმე და მათთვის, ვისაც სიტყვაზე თელი დღე დაკავებული არის, გვიან მოდის სამსახურიდან და უნდა მაიცოს სახში ხელნაკეთი პასკა ქონდეს. ძალიან მარტივი და არასავარია ეკონომიური რეცეპტი არის. იმიტომ რომ სულ რაღაც 150-200 გრამი კარაქი ჭირდება. მარტივად და სწრაფად კეთდება, იმიტომ რომ საფუარის გარეშე არის და ძალიან მე მგონი კარგი ვერსია არის. ხო, რა უცნაურია. აქვე დავამატებ, რომ რა თქმა უნდა, ეს ის პასკა არ არის, რასაც ტრადიციულად ჩვენ ოჯახებში დედები, ბებიები ამზადებდნენ ხოლმე. ანუ რბილია ფუნთუშასავით გამოდის. ფუნთუშასავით არის, ძიმე არის. საკმაოდ მძიმე გამოდის, იმიტომ რომ ხაჭოსაც გავუკეთებთ ჩვენ შიგნით და ეს ცხიმოვანი მძიმე პასკა იქნება, მაგრამ ერთი განსხვავება ის არის, რომ აი ეს პასკის ტექსტურა ოდნავ განსხვავებული იქნება. აი ცოტა პასკასა და კექს შორის იქნება, ესე დილეტანტურად. ეს არ მომეწონება, მე არ მომწონს რაღაც ძალიან ნასრეტებიანი და ისეთი ტექსტურა. და სხვათა შორის, რაც კიდე ამ რეცეპტის მომეწონა, სულ რაღაც 15 წუთში მზადდება. აბსოლუტურად შემდეგ ცხობა უნდა, რა თქმა უნდა, 40-45 წუთამდე, მაგრამ უცბად შეგიძლია მოამზადოს, შედგა ღუმელში და დაკავდეს სხვა საქმით. მაგალითად, როგორც ჩვენ ვიზავთ დღეს. პირველი რომ მიქსია ხაჭოსი და ჩვეულებრივი პასკის, ხალხი ვაცხობთ ხაჭოსას, წინაკვირას გამოვაცხებთ ჩვენ და ალბათ ახსოვს მაყურებელს არაჩვეულებრივი გემრიელი რეცეპტი შენი სტუდენტის. ეხლა ვაცხობთ ჩვეულებრივს ძიმეს. ამისთვის ადამიანები ამზადებიან რაფს. დღეები. მე მაგალითად ერთხელ გამოვაცხადებთ, ვფიქრობ, ვერასდროს ამას ვეღარ გავაკეთებ, იმიტომ რომ 3 დღე დავიტანჯე. რა თქმა უნდა, ჯობია, როცა დრო გვაქვს ტრადიციული მძიმე პასკა გამოვაცხადოთ, მაგრამ მათვისაც არა აქვს ამდენი დრო და უფრო ეკონომიური ვერსია უნდა გააკეთოს. ჩაიწერეთ ეს რეცეპტი. მოგვიწერე, აბა. იწება. პირველ რიგში მე დრო რო არ დამეკარგა, სანამ ეთერში შევიდოდით, ავთქვიფე 400 გრამი შაქარი და 6 კვერცხი. აი ესეთი მაყურებელი თუ ხედავს, ფუმფულა მასა უნდა იყოს, ახლა ყოველთვის ამოურევ. ესეთი თეთრი და კვერცხი და შაქარი მხოლოდ, ანუ გოგლი მოგლია ეგ, ხო? დავუმატებ ვანილს. ციკვი მარილი, ვანილი. მარილი კვერცხს თავიდან ციკვით ქვეფისას რო ჰაეროვანი ფაფუკი გამოვიდეს და აი ეს. ეხა შემდეგი ეტაპი ჩვენთვის არის, რომ უნდა მოვამზადოთ ხაჭოს მასა, რისთვისაც გვჭირდება ჩოფერი, ამას ცოტა ხანი აქ გადავდგავ. ჩოფერი, მიდიას ჩოფერი, რომელიც ფანტასტიკური არის, ეს მსგავსი ინგრედიენტების დასამჭრელად, დასაკუცმაცებლად. კომპაქტური და ძალიან მოხერხებული. ყველაფერი აქვს ისე ამ მიდიას, ხო, რაც შეიძლება დაგჭირდეს სამზარეულოს ტექნიკა და რამაც შეიძლება გაგიაძულოს ცხოვრება. თან ისეთი კომფორტული შოურუმი და ასევე სერვისის მომსახურება, რაც საჭირო არის ნამდვილად პროფესიონალისტვის და არაპროფესიონალისტვისაც. 400 გრამ ხაჭოს დავუმატებ დაახლოებით 50 მილილიტრ რძეს. ხაჭო რძე. კარგად დავაკუცმაცებთ. ეს ასეთივე უხორკლება მასა უნდა გამოგივიდეს, ხო? ესეთ ფაფუკი, ცოტა ფაფუკი. მეჩა. ჩაპ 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 ჩაპ. და დავამაგრებთ და ზუსტად 40 წამი ჭირდება, რომ კარგად დააფუჭმაცოთ და დაარბილოს მასა. პრინციპში მიდია ჩოფერი ისეთი მაგარი არის, რომ მე მგონი 40 წამი დაგჭირდა. ძალიან კარგი, მე ყველაფერში ხმარობ. ხარხსაც მაგით ჭრი, ყველაფერს ვაკუცმაცებ, ვაკუცმაცებ, იმიტომ რომ ძალიან მოსახერხებელია. განსაკუთრებით თუ არ იცი წვრილად დაჭრა, შენსავით, მე არ ვიცი. არა, ხო ვისწავლეთ წვრილად დაჭრა და საკმაოდ კარგად გამოგვივიდა. მასწავლე ერთია და ავითვისე თუ არა ეგ მეორე. ეხლა ჩვენ ამ ხაჭოს მასას გადაურევთ აი ამ ჩვენ ათქვეფილ აფუმფულებულ კვერცხის გულების და ცილის. მთავარი არის რომ დამავიწყდა მეთქვა რა კვერცხის გულიც არის და ცილაც არის. მარტო გულები არ გვჭირდება. გულიან ცილია. ნუცა ერთი შეკითხვა მაქვს, მან როგორც ყოველთვის შეკითხებით გაწუხებ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. კვერცხი ოთახის ტემპერატურის, იმიტომ რომ შეიძლება არ აფუძდეს კარგად. მომზადებამდე დაახლოებით 9 საათი 40 წუთით ადრე უნდა გამოვიღოთ, მოვიდეს ტემპერატურაზე და შემდეგ უკვე გადაურიოთ. ხაჭოსთან ერთად აქ მაქვს 200 გრამი გამდნარი კარაქი, აი ესე ურევს. Care chiar este amzimebs, ho, masas. Amzimebs, da, este haverdovan, bil, aromat, da, chemosatlevs. Ai se cargat gata ureuț. Ucoi ragatsan, gemrelat gamoi. Ai se factura una darces, isel. Შემდეგ აუცილებლად გვჭირდება ჩვენ საწავიდა ფქვილი. Ფქვილს ესე მარტივი მეთოდით ვაკეთებთ, ძველებური მეთოდით, ხელზე დაყრით უზელს, აი ესე ხელს ჩავყოფ და ნაწილ ფქვილს ვყრი ხელზე, რომ ესე მესმოძებებია შემამასწავლა და ესე ჰაეროვნად თან ფქვილში მნიშვნელოვანი არის. ეს უკვე გაცრილი არის, იმიტომ რომ მაინც მაინც გაცერდა მაინც იყრი ხელზე. ნუ ეს იმისთვის არ გაცრილი შეიძლება იყოს, მაგრამ ამ მეთოდით დაყრა, იმიტომ არის კარგი, რომ ჰაერის მოლეკულები ფქულში ჯდება და უფრო ჰაეროვნად და ფაფუკად ეზილება, ასე ვთქვათ. ძალიან ისეთ სასიამოვნოა. ძალიან მორევა. ეს გიყურებდა მინდა რომ ჩავხოხე. Იცი ესეთ მომენტებში სულ მართლა ბებიას ხელი გახსენდება, რომელიც რაღაცა ხრიკებით და სპეციალურად უკვე წლების გამოცდილებით. არა და ეს ხრიკებია ყველაზე მნიშვნელოვანი ამ დროს. ამ მასას 6 კვერცხს ჭირდება 700 გრამი ფქვილი და ესე თანდათან უნდა აურიოთ. და რამდენი პასკა გამოდის აქედან? ჩვენ გამოგვივა 3 სადღაც 600 გრამიანი პასკა. აი ბევრია. და აი ბოლო ნაწილი რო დარჩება ამ ფქვილში გაურევ ზუსტად 10 გრამ გამაფხვიერებელს. აუცილებლად. მე მგონი დაგჭირდება დახმარება, ხო? დამჭირდება აი ეს ერთი გამაფხვიერებელი რო დამეხმარო და ჩამიყარო ფქვილში. ეს და ხელითვე კი ბატონო, ხელითვე აურევთ. ესეც რო კარგად გადანაწილდეს. ძალიან კარგი. всё, შვენიერ. და ამას ესე ნაზად ეს მეთოდი შეხოთაშორის ტორტის მომზადებისას მასწავლა, ტორტის ბისკვიტის მოსამზადებლად ხო ესეთი გასაკუთრებული ხრიკები არსებობს. აი ტორტი არის ჩემთვის ამოუცნობი, სრულიად საიდუმლო, რომელსაც ალბათ ვერ აღწევენ გავაკეთებ. ერთხელ ჩემმა შვილმა, ბიჭმა თხოვა, რომ ტორტი გამოვაცხოთო. და უარი ვუთხარი. არა, ნუ როგორ არა, ვისწავლათო, ჩაუჯდეთო და მე ვუთხარი ძალიან მერთულება ეგ ამბავი. ო არა, ძალიან რთულია უდავოთ, იმიტომ რომ ეს არის პიკი კულინარიის ტორტი, ტორტი თუ. ხანდრე ხამხდა საღმე მახსოვს, რომ ესე მეუბნებოდა ხოლმე ბიჭემ, რომ ესეთი სიწყნარე ჭირდება აუცილებლად, სიჩუმე უნდა იყოს ოთახში, გამთფარი უნდა იყოს ოთახი, ხმამაღლა, მოფერება ხმამაღლა არ ილაპარაკო და აუცილებლად ხელით შემდეგ როცა უკვე ცილას და გულს ამოიყვან, ტორტზე მაქვს საუბარი, აუცილებლად ხელით უნდა მოზილა, აი უკვე იკურება. როგორი კონსისტენციის უნდა მივიღო? აი ბოლოს რო დავასრულებ უკვე ყველაფერს, განახებთ, არ უნდა იყოს მაგარი, საკმაოდ ფაფუკი უნდა იყოს, მაგრამ არ შეგეშინდეთ ეს ფაფუკი არ ნიშნავს ბულკივით გამოცხება, საკმაოდ ისეთი ძიმე იქნება მაინც. ფუნთუშა. ძიმე ფუნთუშა. რაც თავარია, შიგნით ბევრი ქიშმიში და ბევრი ქიშმიში, ფანტასტიკური ინგრედიენტებს შევურებთ, ეხლა უცბად ხელს დავიბან. კარგი, მაშინ სიამაყით გეტყვით, რომ ამ პასკისთვის ჩვენ გამოვიყენებთ ჩიკორის, აი ამ უგემრიელესი ასორტიმენტიდან, რომელშიც მეც მაქვს ჩემი საყვარელი ერთ-ერთი პროდუქტი, ჩირეულს და აი ამ გამშრალ ხილს. 100% ნატურალურ ქართულ ჩირეულობას აწარმოებს კომპანია ჩიკორი ქარელში, ქართული ხილის გამზადდება და რა თქმა უნდა ქსელურ მარკეტებშიც ალბათ თვალი მოგიკრავთ, დიჩიც, პატარაშიც არის და მათ შორის მათი Facebook-ის და საიტის მეშვეობითაც კი არის შესაძლებელი შეძენა ჩიკორის პროდუქციის, აი რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ მაქსიმალური კომფორტისთვის და თუ არ მიწყენთ, სოფიკო გაგისინჯავს ჩიკორის ქლიავის ჩირი, რომელიც გარედან არის შოკოლადით მოჭიქული. კი, გაგისინჯავს და ხშირად ვყიდულობ. აი ვისაც არ გაგისინჯავს. შესაძლოა მაგ მოჭიქული ჩირებით გავაკეთებთ ჩვენ პასკას და გუში ცადე და ისეთი გემრიელი გამოდის შოკოლადები ჩადნა შიგნით. ძალიან გემრიელია. სხვათაშორის რა უნდა ვჭამო? ჭამე. სხვათაშორის აქვს კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი თვისება, ნუ ყველა ვიცით რომ შავი ქლიავი რამდენად სასარგებლოა და ადამიანებს რომლებსაც პერისტალტიკის პრობლემა აქვს, ეს არის გემრიელესი და ძალიან საჭირო პროდუქტი. Nuța, sanam ce înhelsiban, dar guanța cicoris gemriel, cheers mi meus. Oriot sit oamindau qua, am coela mici salba, am ieșit să fac, magram mai înski de macureble studiuisați art au pic haus, anar gaugies, ahal gazdebs gulis club, minder amodeni mesitut, qua am sart gomot tradiție bișesaheb. Anu țitelic verscris tradiția de pascis tradiția. Nu pasca vicit, colam ro simbolua tis romelzeț mațhovari avida. Ho, amitom aps aseti forma da tavtze vidan atasguari lamazi ragatsebit, gemreli ragatsebit da, nu, ra thkma უნდა ga ადამიანურებულია, ხო, სანთელსაც ვანთებთ ამ პასკაზე, მაგრამ რა შეიძლება კვერცხს? კვერცხი ratom არის წითელი კვერცხი და ratom ვღებავთ ყველა წითლად კვერცხს. Nu ვიცით ეს ისტორია, რომ მარია მაგდალინელი, როდესაც ქრისტე აღდგა, აღდგომის დღეს, მივიდა ტიბერიუსთან, რომის იმპერატორთან და მაშინ ასეთი წესი იყო, რომ უნდა მიეტანა რაღაც ძღვენი და მარიამ მიუტანა კვერცხი და ამცნო მას, რომ ქრისტე აღდგა და ტიბერიუსმა დასცინა და უთხრა, რომ ეგ ისეთი სიმართლეა, ვიდრე ეს კვერცხი გაწითლდებისო და კვერცხი martla gacitla moxta sascauli qertski gacitla da amis shemdeg tiberiusma daijera da stkhova marias rom moeqola mistvis daqrilebit kristes aghdomis ambavi da amis shemdeg aris rom adamianema 325 წელს სხვათაშორის ნიკეის პირველმა კრებამ დაადგინა რომ აღდგომა იქნებოდა ზუსტად ეს მოძრავი დღესასწაულია აპრილის ბოლო კვირა და მთელი ქრისტიანული სამყარო ზეიმობს ამას და რა თქმა უნდა ამის აპოგეა არის ცეცხლის გადმოსვლა იერუსალიმში რომელსაც ყველა ქრისტიანი ელოდება და ესე ზეიმით აღნიშნავთ ყველასთვის საზეიმო დღეა მაგრამ დღეს არის ყველაზე წუხრის დღე ყველაზე მძიმე დღე ამ 40-დღიანი მარხვის განმავლობაში როდესაც Iesă e țama, cine s-a dus bisatrice, am etom cu ea mascitele parascăvi. Aici mi-a dat metă oriot situa, da, și am de vicirot relic cu arțebit sunt așează, boda scoaversia țarse bobsa, am să-ți mugi cu abit mere, atom abici relic. Informația nu. Cine ține țar, rogort sesia, kismiș, tchel și davalbet, merită alcohol și ceva șrețta, ei că gamal că ne bistin să surveliare rob quill și amov ganglot, rob tanabrat gadanat odas, chem dec pasca și da ar chavardes ar chamzimdes an ar chagdos twitam. Ega, tavarero, ara huino și alcohol și aramet spirtian. Spirtian să surame, să surame. Ese. Hoda ese arvitsodi quill și amovle, boda țota. Ese. Arts mi arvitsodi ține parascevs gavigan, sasca. Zalian cargi რომელიც ანაწილებს. Ერთ ადგილას რო არ მოგროვდეს, ერთ ადგილას რო არ მოგროვდეს ცხობის, იმიტომ შეიძლება სიტყვაზე დამძიმდეს ცხობისას და სველმა ქიშმიშმა ჩაიტანოს ძირში, რაც რა თქმა უნდა ხელშეუწყობს შემდეგ ხელშეუშლის შემდგომ ამოფუებას. აი ესე ფანტასტიკური ქიშმიშის რომელიც ამ სწრაფად დასვენება რაღაცა არაფერი არ ჭირდება, ეხა თითქმის მორჩით ჩვენ ქიშმიშთან ერთად ესე დავიფერთხოთ და ჩვენ აგვაქვს ფანტასტიკური ჩიკორის შავი ქლიავის ჩირი და გარგრის ჩირი შოკოლადში, რომელიც ნამდვილად ძალიან მოუხდება. აი ესე. Გემრიელი იქნება, მაგრამ რამდენი სასარგებლო და გემრიელი. და ამას ასე მსუბუქად სილიკონის კოვზის დახმარებით გამოვგანგლავთ. აი ეხა მივხვდი კონსისტენციასაც, როგორ უნდა იყოს. ხო, აი თუ ჩანს კადრში ესეთი. Ai ესეთი უნდა იყოს. Fantastic, mă gândesc că ai gama golva. Nu, arsebobs, მოსაზრება, რომ ai ბევრი ხილი, ბევრი რაღაცაში თავსი აგდებს ცომს. Ხო, მაგრამ ეხა მთავარი რაც. Მაგრამ აქ არ გვინდა ჩვენ გვინდა რომ პირიქით გამძდარი. ხო, არა, პასკის შემთხვევაშიც ერთ-ერთი ქიშმიში არის ხოლმე ესეთი რა ქვია, საბედისწერო, იმასაც ფქვილში ჩოლებრივ პასკის შემთხვევაშიც კარგად ამოვგანგლავთ და უკვე ის მაგ დაცულობას მოგცემს რომ პასკა არ ჩააგდოს. Ეხა ჩვენ ელნელა გადავიტანთ ფორმებში. რა უცებ პასკის ფორმა. უი, ბოდიში დამავიწყდა. Sunele pe ragațe, sunele სისწრაფეში ეს არომატი განსაკუთრებული ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი ხომლის სუნელები რომელსაც ISO სერტიფიკატი აქვს რაც ნიშნავს იმას რომ ეს საკვებად რა თქმა უნდა დაშვებული არის და გადამოწმებულია და აბსოლუტურად უსაფრთხოარი და დანამჭირდება ერთადერთი აი დაახლოებით გვჭირდება ჩვენ თითო-თითო სუფრის კოვზი გვაქვს ილი, გვაქვს დარიჩინი, გვაქვს მიხაკი, ჯავზი, რომელსაც ესე თითო-თითო კოვს გავუკეთებთ ესეთი ჩაის კოვზის დახმარებით. ისე გამოიყურება უმადაც შეიძლება. ხო და რა კაია რომ სუნელები მავიწყდებოდა, ხო? რაღაცა მეთქი რა მაკლია. რაღაცა აკლია. სუნელი მაკლდა. ილი. იგივე კარდამონი. აჰა. კარდამონს ოდნავ ნაკლებს გავუკეთებ, იმიტომ რომ საკმაოდ ზაფრი არის და დარიჩინი. დარიჩინიც ერთი სუფრის კოვსი. ვაი, ვერ გავხსენე. ეხა კიდევ ერთხელ გადაურევ. ზოგადად მომივიდა. ეხა კიდევ ერთხელ გადაურევ და უკვე დავიწყებ ჩვენ ფორმებში გადატანას. აი წამოვიდა. ღუმელი აუცილებლად წინასწარ უნდა გავახუროთ 170 გრადუსზე, ესე დაბალ ტემპერატურაზე უნდა გამოვაცხოთ და რა თქმა უნდა, მიდიას ღუმელი, რომელსაც ფანტასტიკური 9 ფუნქცია აქვს, ღობა, ვენტილაცია, გრილი, გალღვობა, ზედაწვა, ქვედაწვა. ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენებთ მიდიას ღუმელით, რომ გავიხატო. ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენებთ კონვექციურ რეჟიმს, რომელიც არის ვენტილაციით ზედა და წვა, რომელიც დაგვეხმარება კარგად ამოვიდეს და გამოწვეს, ასე რომ პასკისთვის იდეალური არის ეს რეჟიმი. всё, კარგად გადავურიეთ. აი, რას ნიშნავს სამზარეულოში რომ ადგილიც გავიხატე. ღუმელი კი გავახურე, აქ არის 170 გრადუსი და ცხობას დაჭირდება დაახლოებით 40-დან 50 წუთამდე. 40 წუთზე უნდა შევამოწმოთ ხიშხირის დახმარებით, თუ მშრალი არის, შეგვიძლია უკვე. რამდენს ვასხავთ მაგ ფორმებში აბაგეთ? ფორმაში, აი ეს პატარა ფორმები გვაქვს ჩვენ, დაახლოებით ნახევარზე ოდნავ მეცვას. ხო, რომელე რო ამოდის. ამ ფორმას არც დაცხინვა, არც ფქვილი, არც ჩაკარი, არაფერი არ ჭირდება. პირდაპირ შეგვიძლია ჩავდოთ და გამოვაცხოთ. აი ჩადების პროცესი ძალიან არის ახალისო, მამაზი და კარგი. მინდა ხო, აი ბავშვობიდან მაქვს ერთი ცუდი თვისება. მიყვარს უმიწომის ჩავ. თამე, გახთავნებას. და მახსოვს სახშის უმაშინებდნენ, რომ კუჩი დაგიმძიმდება, კუჩი და ამ დროს გიждებოდი. ყველა ჩავლა ჩამოვლაზე დედა ან ბებია თუ რამე საკეთებდა, შუმად მოვიპარავდა. კარგად აკეთებდნენ დედა და ბებია, ალბათ შენს ბავშვობაში ბევრ გემრიელ რაღაცებს, იმიტომ რომ აქედან მოდის შენი ამის სიყვარულიც, არა? თან მაშინ 90-იან წლებში ხო ყველა ცდილობდა სახში მოემზადებინა, იმ საშუალებაც არ იყო, რაც იყო. სიგუას დამცხვარი. ნუცა, სანამ შენ ამ არაჩვეულებრივ ცომს, არაჩვეულებრივ ფორმებში მოათავსებ და იმედი მაქვს რომ გადაცემის ბოლომდე ვნახავთ რომ კი, კი, აუცილებლად მე წინასწარ ერთი უკვე გამოვაცხოთ ილას, ასე რომ აუცილებლად მოსწარი? ოჩა. ილ ძალიან ადრე ავდექი. ეს მეთოდის პრინციპში არ არის ახალი, ბევრ ოჯახში ასამზადებენ, მაგრამ მაინც დოლბანდის მაგრამ ჩულკი ქონდა ხოლმე. ჩულკებში ჩაწყობილი და წვანილებით და სხვადასხვანაირი გრავიურებით შემდეგ რომ გამოსულიყო კვერცხი და ესეც ერთ-ერთი მარტივი მეთოდი არის, თან ისეთ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, წითელი კვერცხის შეღება ყველა ოჯახში ხდება, მაგრამ ცოტა შეგვიძლია ხოლმე რაცა მხიარული ფერები, ამას ეძახიან მარმარილოსებრ კვერცხს, იმიტომ რომ შემდეგ უკვე მოხარშვის შემდეგ ისე მარმარილოს ეფექტს იღებს, ძალიან მარტივი არის, ვიღებთ ესეთ ბინდს, დოლბანს. კვერცხს ვასველებთ წყალში. იქამდე გვაქვს ჩვენ აქ წითელი და თეთრი ხახვის ფოჩები, რომელიც მაკრატლით დავჭერით, რომ წვრილი იყოს. კვერცხს დავასველებთ, ამოვგანგლავთ, აი ესე კარგად. ცოტა სპინძზე დავყრით. დოლბანდი. რა ეს არის გამჯდარი. ისე ბინტიც არ არის, ის არის. მარლა არის დოლბანდი ქართულად. ძაფი. აი ხა კარგად შემოუჭერთ. თუ გინდა რამოდენიმე ცალი თქვენს სადაც საინტერესო. ეხა სანამ თქვენ მაგას აკეთებთ, მე მოგიყვებით რატო ჭრელი კვერცხი რატო? იმიტომ რომ აღდგომასთან ასოცირდება წითელი კვერცხი, ხო? ყველანი ვღებავთ წითლად. ეს უკვე რაღაც გონია რომ არის გართობა, მაგრამ არსებობს ასეთი ლეგენდა. იყო ასეთი რომის იმპერატორი მარკუს ავრელიუსი, რომლის დაბადების დღესაც უცებ საიდანღაც მის ეზოში გაჩნდა თეთრი კვერცხი, რომელსაც ჰქონდა წითელი წინწკლები. სხვა შორის ის ქრისტიანობის მოძულე იყო და ძალიან ყველა ვიცით ამის შესახებ, მოკლედ ამით თავს არ შეგარწყენთ და ამის შემდეგ, როდესაც ხალხმა გაიგო ეს ამბავი, მოიგონეს ასეთი ლეგენდა, რომ დღეგრძელი და ბედნიერი იქნება ადამიანი, ვისაც ექნება ეს ჭრელი კვერცხი და დაიწყეს შეღებვა კვერცხების სხვადასხვა ფრად. ზოგი წინწკლებს უკეთებდა, ზოგი აი ასე როგორც ნუცა აკეთებს ალბათ და აი აქედან წამოვიდა ეს ჭრელი კვერცხის ლეგენდაც, მაგრამ ზოგადად კვერცხი ხო ყველამ ვიცით რომ არის სიცოცხლის გამრავლების ხო გამრავლების და სიცოცხლის სიმბოლო, ამიტომ ყველანაირად შეღებილი თუ შეფერილი არის ძალიან სასიამოვნო სანახავი და ვისაც როგორ გენებოთ ცოტა ალბათ ყველა უღებავთ და დანარჩენი უკვე თქვენს გემოვნებასა და თქვენს სურვილს. ხო, ესეთი მოქმედებები ხარ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ძალიან ესეთი საოჯახო სარიტუალო ადამიანს ატარებს და ძალიან კარგია. ბავშვებთან ერთად მით უმეტეს სახალისო იქნება ალბათ ამის მომზადება. ჩვენ უნდა თქვა რომ ვიყენებთ ნოსტეს კვერცხს, რომელსაც მე ნამდვილად ვენდობი, სახშიც სულ ნოსტეს კვერცხს ვყიდულობ, იმიტომ რომ ვიცი რომ აბსოლუტურად არის ჯანმრთელი ჯანსაღი, სწორად დამუშავებული და მთავარი ეს არის ხო კვერცხი, თუმცა საშიში პროდუქტი არის და ამიტომ ძალიან დობით უნდა ვიყოთ აღჭურვილი ადამიანები კვერცხის მიმართ, რომ ბრენდის მიმართ, რომელსაც ნოსტეს კვერცხის მიმართ ესეთი ნდობა განპირობებულია სწორედ იმ მთელი ციკლით, რაც ნოსტეს საწარმოში კასპში 4 სხვადასხვა ლოკაციაზე არის იდეალურად დაცული. ეს ციკლი არის პროდუქციის წარმოება სადედე გუნდიდან ნედლ პროდუქტამდე და რა თქმა უნდა მსოფლიოს წამყვანი ბრენდების თანამედროვე მანქანათგანადგარებით არის მეურნეობის ინფრასტრუქტურა მოწყობილი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სურსათის უვნებლობა აქ კონტროლდება სპეციალური მსოფლიო მასშტაბით უნიკალური მეთოდით და ეს უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენამდე მოვიდეს ჰორმონალური და გენმოდიფიცირებული დანამატებისგან თავისუფალი პროდუქტი. რა თქმა უნდა, კარგად იცით, რომ რამდენიმე თვიანოსთან შემოვიდა ბაზარზე, ნდობა უკვე ძალიან მაღალი აქვს, უკვე 26 მაღაზია თბილისის მასშტაბით, დაწყებული აქვს ელის გაფართოვება რეგიონების თვალსაზრისით, მაგალითად რუსთავშიც უკვე გვხვდება ნოსტეს ბრენდ მაღაზია, აქსელურ მაღაზიებში ფრესკოში გვხვდება ეს პროდუქცია და 60-მდე მაღაზიის გახსნა აქვს დაგეგმილი, მოკლედ არც მეტი, არც ნაკლები. ერთ-ერთი ესეთი პატარა ბრენდული მაღაზია ჩვენ სტუდიაშიც აი არის წარმოდგენილი. თავისი მრავალფეროვნებით. კი, სხვათა შორის მე ვარ მომხმარებელი და ძალიან გემრიელია და ყოველთვის აქ ეს სიახლე შეგრძნება გაქვს, როდესაც ნოსტეს პროდუქციას მიითმო. ამასობაში აი ესე ქვაბში ჩავაწყობთ, შევავსებთ. აქ რა ხდება, ესე იგი ჩვენი კვერცხები ხომ შევფუთეთ ბინდში და ხახვის ფოჩებში. შემდეგ ჩავაწყეთ ქვაბში, დავასხით ნელთბილი წყალი და 10 წვეთი ბრილიანტის მწვანე. ოჰო! და გვჭირდება ეხლა დაახლოებით უკვე ჩვენ 3 წუთიად დავდგით და კიდევ დაგჭირდება 17 წუთი. სულ უნდა 20 წუთი ხარშვა რო კვერცხით გამოვიდეს და ფერიც მიიღო. ჭრელი გამოდის, მარმარილოსებრი. პასკაც პრინციპში ღუმელში არის და სადღაც 10-15 წუთში მორჩება და ბოლოს პასკით და კვერცხებით დაგხვდებით მე. ოი, ძალიან კარგი ბატონო. ნუცა, ძალიან წითელი და კარგი ფერი რომ მიიღო, ხახვის ფურცელი უნდა აიღო, რისი? პლანტასი. რომელიც ყოველთვის საგანგებოდ შერჩეულ და გამორჩეულ ხილბოსნეულს იყენებს. უკვე შეემატა უგემრიელესი და ძალიან არომატული მარწვიც. პლანტას ასორტიმენტი ყოველთვის გამოირჩევა მრავალფეროვნებით და უნიკალურობით. მაგალითად, კოქტეილ პომიდორი იუმი, ყველასთვის ცნობილი, რომელსაც ჩვენ ძალიან კარგად ვიყენებთ, ხშირად ნუცა, რომელიც თავისი მუქი შეფერილობითა და ეგზოტიკური არომატით გამოირჩევა, უგემრიელესი და გამორჩეული არომატების მქონე ნაირ-ნაირი, ჩერი პომიდორის 10-მდე ჯიში, ასევე სხვადასხვა ზომისა და ფერის ტკბილი წიწაკები. პლანტას ასორტიმენტში გვხვდება ასევე სხვადასხვა სახეობის კიტრი და ყველა მათგანი განსაკუთრებით წვნიანი, ხრაშუნა და გემრიელია, რასაც ვადასტურებ პირადად, იმიტომ რომ ნამდვილად ასეა. შეიღება, ესეთი ფერი გამოვიდა. მარმარილოსებრი, ხო საყვარელია. პასკაც ცოტა აკლია, მაგრამ მაინც გამოვიღეთ, გენახათ და წინასწარ გამომცხვარი მქონდა დღეს, რომელსაც თეთრ შოკოლადში, რომელიც ორთქზე გავადნე, აი ესე ამოვავლებ. Eset zemodan glazuri, ჭიქური. Ცოტა ესეთ გასაფორმებელ რაღაცეებს მოვაყრით და აქ მაგ გამხმარი ყვავილები. Რა ლამაზია, გამხმარი ყვავილები, ცოტა. შენ თორე ხო? მე თოლა ხმობ კი ბატონო, ჩაისთვის ვიყენებ ხოლმე ძირითადად და შეგვიძლია ეს აი აქ შუაში მოვათავსოთ და აი ესე დავალაგოთ. ესეც ერთსაათში კვერცხები და ისე გამოვიდა. Ia, șansa. Cadă șarăbian. Așa te cuțeșebi, armina xavsaras dros. Și acolo ești tot aici, tot șeuriot, tot o problemă. Xalasi perebi. Marta marmarios, gaus.